დღეს თბილისში განსხვავებული პოლიტიკური ორიენტაციის ადამიანები ისევ ჩხუბობდნენ, ერთმანეთს შეურაცხყოფას აყენებდნენ და მაისურებს აგლეჯდნენ. სანდრო გირგვლიანის მკვლელობის საქმეზე განახლებული სასამართლო პროცესი ხმაურით ჩატარდა. დაპირისპირება დათანხმდა მხარდამჭერებსა და სანდრო გირგვლიანის ოჯახის გულშემატკივრებს შორის სხდომათა დარბაზში დაიწყო და ქუჩაში გაგრძელდა. გაშველებას კი პოლიცია ცდილობდა. ბელა ზაქაიძე დაესწრო ხმაურიან სასამართლო პროცესს. ბელა, გისმენთ. დიახ, სანდრო გირგვლიანის საქმეში ბრალდებულების სასამართლოს ხდომა დღეს დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა. სასამართლოში რამდენიმე ინციდენტი მოხდა. მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება ძირითადი საქმიდან, სანდრო გირგვლიანის საქმეში ბრალდებულების ძირითადი საქმიდან და თაახალაიას საქმის ცალკე წარმოებად გამოყოფასთან დაკავშირებით, იმის გამო რომ თაახალაიასთან დაკავშირებით ექსტრადირების პროცედურები მიმდინარეობს. თუ როგორ ვითარდებოდა მთელი დღის განმავლობაში პროცესები თბილისის საქალაქო სასამართლოში, დეტალები ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. ახალაიას მხარდამჭერებსა და სანდრო გირგვლიანის გულშემატკივრებს შორის სასამართლოს ხდომის დარბაზში დაწყებული სიტყვიერი დაპირისპირება სასამართლოს ეზოში ფიზიკურ შეხლა-შემოხლაში გადაიზარდა. თანასწორობის ინსტიტუტის ლიდერმა ირაკლი კაკაბაძემ დათა ახალაიას მხარდამჭერებს ზონდერები და მკვლელების მფარველები უწოდა და მათი სასამართლოში ყოფნა გააპროტესტა. დაპირისპირებაში დათა ახალაიას ადვოკატებიც მონაწილეობდნენ. ჰიტლერის დამცველი ხარ შენ? შენ ხარ ნაცისტი პოზი. დაიგე? ჰიტლერის დამცველი დარეწარი. ჰიტლერის დამცველი. დაეთრიამეთ კი აქიდან. ასი დანით რო დააჯარიმა იმანეს. დარეწარი ესა. აი ამის ბრალია. სამსახურში რატო არ ახარ? რატო? გადი, გადი. კითხე, დაჩი საგურია სამსახურში რატო? გადი, ბიჭო ხალები ისე მამა. კაკაბაძე არის სუსის აგენტი, ასრულებს დავალებებს. მიცემენ დავალებას, შეასრულებს დავალებას. მოვა, იყვირებს, იტიულებს. პარკი დადის და აქვს ფუნა. ეს არის ადამიანი ფუნა. მე არ ხარ წესი. სასამართლოს მანდატურის თანამშრომლებმა ინციდენტის დროს სასამართლოში წესრიგის დარღვევის საფუძვლით თანასწორობის ინსტიტუტის წარმომადგენელი მიხეილ კაჭკაჭიშვილი დააკავეს, რომელსაც 200 ლარიანი ადმინისტრაციული ჯარიმა დააკისრეს და გაათავისუფლეს. მანდატურის სამსახურის თანამშრომლებს საპატრულო პოლიციაც ეხმარებოდა. თუმცა პოლიციის მუშაობით დათა ახალაიას ადვოკატი უკმაყოფილო იყო. ეხლა მოვიდა პოლიციელი, მაიორი კაცი არის. და ჩემთან აქვს პრეტენზიები, მაშინ როდესაც მუშტიკრივი გამართეს, საკ და თავს გვესმიან. აი ეს არის. ან რამ გამოიწვია დაპირისპირება? თავის ხეთქვა მაგათმა. არ ვიცი, ვაშველებდი და მომეხაისა, არ ვიცი, შემოგერული. სანდრო გირგვლიანის ხარის წარმომადგენლებს ზონდერები აყენებენ შეურაცხყოფას. აი მაგიტო მოხდა დაპირისპირება. ფიზიკური დაპირისპირება სასამართლო პროცესზე შესვენების დროს მოხდა. მოსამართლე დავით მგელიაშვილი სათათბიროდ იყო გასული. მოსამართლემ პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა და სანდრო გირგვლიანის საქმეში ბრალდებულების ძირითადი საქმიდან დათა ახალაიას საქმე ცალკე გამოყო. არგუმენტად ის ფაქტი დაასახელა, რომ ახალაიას ექსტრადირების პროცედურები საქმეს გააჭიანურებდა. ადვოკატები ახალაიას საქმის გამოყოფის შუამდგომლობას არ ეთანხმებოდნენ და პროცესის 10 დღით გადადებას ექსტრადირების საკითხის გადაწყვეტამდე ითხოვდნენ. საქმის გამოყოფა ემსახურება არამხოლოდ იმას, რომ სწრაფი მართლაცულება ობიექტურად და ხარისხიანად განხორციელდეს, არამედ თავად ბრალდებულის ინტერესების დაცვასაც. ბრალდებას აწუხებს ერთი რაღაც, რომ ადაგაზდის მეტრეველის პატიმრობა, თქვენ იცით რო სამდომენ პატიმრობაში ყოფა, იქ უფრო ვადები არის კაცრად შეზღუდული, მაგრამ ბრალდების მხარეს მე რო ყოფილიყავი, დავაყერებდი მეტრეველის მიმართ გამოყოფას და უფრო მარტივი იქნებოდა. გამოაქვეყნონ სასამართლოს სამედიცინო დასკვნები და საზოგადოება თავად მიხვდება ვინ მოკლა გირგვლიანი და აქ რომ ბანდიტობს და მოდის ზოგიერთი. უნდა იქნეს ახკოთილი. აი ეს არის ჩემი სიტყვა. შეწყვიტა საუბარი. შეწყვიტა საუბარი. მოსამართლე არის იმათი კაცი, თავიდან ბოლომდე და ყველა ცდილობს რომ აკიდო იმეორე მეოთხე სასამართლოა დღეს. შეიძლება რომ 4 ჯერ გადაიდოს. პირველი ინციდენტის ხდომათა დარბაზში შუამდგომლობების დაყენებამდე და პროცესის დაწყებამდე მოხდა. ირაკლი კაკაბაძის გაღიზიანება დათა ახალაიას მხარდამჭერების პროცესზე ყოფნამ გამოიწვია. ნაცისტების ფარველები დადიან ქვეყანაში და ქვეყანას სასამართლო არ ყავს. ვანო მერაბიშვილის, ვალერიან მეტრეველის, გერონტი ალანიას და ოლეგ მელნიკოვის პროცესი ორივნის განახლდება. დათა ახალაიას საქმეს კი დაუსწრებლად სხვა მოსამართლე განიხილავს.
რაც ეხება ბრალდებულებს დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე არც ერთი ბრალდებული არ ესწრებოდა ვანო მერაბიშვილმა ვალერიან მეტრეველმა და გერონტი ალანიამ გამოაგზავნეს ციხიდან წერილი რომლითაც ისინი აცხადებდნენ რომ სასამართლოს ხდომაზე მონაწილეობის მიღება არ სურთ რაც ეხება მეოთხე ბრალდებულს გერონტი ალანიას მის მიმართ ძებნა გამოცხადებული და როგორც უკვე ნახეთ სიუჟეტში დათა ახალაიას საქმე ძირითადი საქმიდან უკვე გამოყოფილია ეს იყო ბელა ზაქაიძე მადლობა ბელა